კურორტ ახტალაზე ახალი სპორტული მოედანი მოეწყობა. სამუშაოები მალე დაიწყება. ძველი სპორტული სივრცე სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებდა, სწორედ ამიტომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ მისი განახლების გადაწყვეტილება მიიღო. სამუშაოები გრანტის საფუძველზე დაფინანსდება. ახტალის სპორტული მოედანი, იცით თქვენ რომ საკმაოდ აქტიური იყო, აქტიურად იყენებდა ამას მოსახლეობა, ბავშვები. ეს იყო სპორტული მოედანი და საკმაოდ შეილახა. ალბათ დროიდან გამომდინარე საკმაოდ მოძველდა, გაცვდა რომ იტყვიან და აქედან მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული მოედნის რეაბილიტაცია გავუკეთებინა. აქ ყველაზე საინტერესო ფაქტია ის, რომ მუნიციპალიტეტმა მოიპოვა აღნიშნული პროექტისთვის გრანტი. მადლობა მინდა მოუხადო ყველა იმას, ვინც ამ გრანტზე მუშაობდა და დანარჩენი ჩვენი მუნიციპალური ადგილობრივი ბიუჯეტიდან გავაკეთეთ პატარა თანამონაწილეობაც. აღნიშნული პროექტზე უკვე ტენდერი გამოცხადებულია და ძალიან მალე დაიწყება სამუშაოები. ეს არის ქალაქის ცენტრი, აქტიურია მოსახლეობისთვის და აქედან გამომდინარე სულ რამოდენიმე კვირაში, ალბათ 2-3 კვირაში დაიწყება უკვე სამუშაოები.